საქართველოში იხსნება ფსიქოსოციალური დახმარების ცენტრის ინერგია, რომელიც დაეხმარება ახალგაზრდებს და მათ მშობლებს, რომლებიც ექსპერიმენტირებენ სხვადასხვა საშუალებებით. ახლა მოდით ინტერვიუ ნახოთ. თბილისსა და ბათუმში აპრილისთვის ბოლოსთვის მშობლებს დაიწყებს ახალი სერვისი, რომელიც მომსახურება მოზარდებს და ახალგაზრდებს, რომლებიც ექსპერიმენტირებენ სხვადასხვა ტიპის ფსიქოაქტიური ნივთიერებების გამოყენებით. გარდა ამისა, ცენტრი როგორც თბილისში, ისე ბათუმში მოემსახურება იმ მოზარდებს, რომლებსაც აქვთ გარკვეული ქცევითი და ემოციური სირთულეები და ამავდროულად მათ ოჯახის წევრებსაც. ჩვენი მიზანია, რომ უზრუნველყოთ მეტნაკლებად კომპლექსური ჩარევა და დავინახოთ მოზარდი როგორც არამხოლოდ პრობლემების მქონე, მაგალითად რომელიც მოიხმარს გარკვეულ ნივთიერებას, არამედ მოზარდი, რომელსაც რაღაცა მიზეზების გამო, რომლისთვისაც საჭირო გახდა ამისი მოხმარება, იქნება ინდივიდუალურიც, ჯგუფურიც და ოჯახზე ორიენტირებულიც. პროექტი გაგრძელდება 15 თვე. მსახურება არის უფასო, რადგან ცხორციას სერვისი იხსნება ევროკავშირის პროექტის ფარგლებში, რომელიც მუშაობს ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და ადამიანის უფლებებზე.